რუსულ მედიაში სულ უფრო ხშირად საუბრობენ ბირთული იარაღის გამოყენებასთან დაკავშირებით. თავად რუსეთის ფედერაციის შერეღებულმა ძალებმა კი ბირთული სამხედრო მანევრები დაიწყეს. მათი სამხედრო სცენარის გათვალისწინებით კრემლი ბირთულ დარტყმაზე საპასუხო რეაქციისთვის ემზადება. რუსულმა მედია საშუალებებმა გავრცელეს კადრები, თუ როგორ ხემძღვანელობს ვლადიმერ პუტინი ბირთულ სამხედრო მანევრებს. რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტმა კიდევ ერთხელ დასდო ბრალი კიევს, რომ ის ეგრეთ წოდებული ბინძური ბომბის შექმნას ცდილობს. სამხედრო მანევრებისას რუსეთის ფედერაციის შეიარაღებულმა ძალებმა ბალისტიკური და ფთოსანი ბირთული რაკეტები გამოიყენეს. წურთნების დროს რუსმა სამხედროებმა სამხედრო საჰაერო ხომალდები და წყალქვეშა ნავებიც გამოიყენეს. როგორც უკრაინის ხელისუფლების, ასევე ნატოს წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მოსკოვის ბრალდება სიცრუეა და კრემლის მიზანი აღმოსავლეთ და სამხრეთ ფრონტის ხაზებზე განცდილი მარცხის გადაფარვაა. ჩრდილო-დასავლეთ ევროპაში ბირთულ სამხედრო მანევრებს ატარებს ნატოც.